გრძელდება ჩვენი გადაცემა ძვირფასო მეგობრებო და მინდა ერთი შესავალი გავაკეთო. რამდენიმე დღის წინ პრემიერ-მინისტრობიდან გადადგა ბატონი მამუკა ბახტაძე. იმ დღის შემდეგ ბატონი მამუკა თვალით არავის არ უნახავს. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ სპეციალური ვიდეო განცხადება. გთხოვთ გაუშვათ ფირი. ძვირფასო ტელემაყურებლებო, გულთ და თუთქული ქართული ოცნება, მამიდები, გუგული მაღრაძე და მაია ცკიტიშვილი შეშფოთებითი უცხებიან, რომ რამოდენიმე კვირის წინ ბიძინა ივანიშვილის მფლობელობიდან გავიდა, Facebook-ზე დაპოსტა და აღარ დაბრუნებულა ყოფილი პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე. მასთან ძლივს ეცვა სამი ზომით პატარა ქუთაისის ბავშვთა სამყაროს წარმოების პიჯაკი, ოთხი ზომით ვიწრო შარვალი და ჩიკო პიტატას ფირმის საბავშვო ფეხსაცმელები. ის შესაძლოა ატარებდეს წვერს, მაგრამ ნუ დაიბნევით. მის ფუმფულა ლოყებს სიფაფუკე და სიხასხასე ისევ შენარჩუნებული ექნება. აღნიშნულმა ახალგაზრდამ შეიძლება გითხრათ სიტყვები: სარდელი, მანდილი, სანდლები, სარდალი და ასე შემდეგ. მაგრამ არ დაიბნეთ, იცოდეთ, რომ მას უბრალოდ მადლობის თქმა უნდა. დიდი მადლობა. ძვირფასო ტელემაყურებლებო, გთხოვთ კარგად დააკვირდეთ ამ ფოტოს. წინააღმდეგ შემთხვევაში არა მგონია გახსოვდეთ საქართველოს ყოფილი პრემიერი. ფოტოზე ის ძალიან ჰგავს ლათინოამერიკული სერიალის გმირს ჰენრი სოტოს, მაგრამ ამ მსგავსებამ არ დაგაბნიოთ. ის დედა თქვენი არ არის. არსებობს ადგილზე მყოფი თვითმხილველი, რომელიც ზუსტად ვერ ასაბუთებს, როგორ გავიდა კაბინეტიდან დაკარგული ახალგაზრდა. საიდან? როგორ გაქრა? ჩიტმა წაიღო? ჰაერმა? გამოქმედება რა ვითარება? თუ თქვენ გვაპომინებთ მამუკას გულუხვად დასაჩუქრდებით საქართველოს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარის თმის ბალზამით და მიმდინარე თავმჯდომარის უახლესი ლექსების კრებულით. წინასწარ დიდი მადალო ძვირფასო ამხანაგებო.